თუ ახლა თქვენ ეს ვიდეო შეგხვდათ, ესე იგი უნდა გაჩერდეთ და მოусმინოთ, რადგან ინფორმაცია არის თქვენთვის. ახლა მინდა ვკითხოთ აროს, გამოვა თუ არა კონტაქტზე და რას მოიმოქმედებს საერთოდ. ვიკითხოთ, გამოვა თუ არა კონტაქტზე და რას მოიმოქმედებს საერთოდ. ჩემო ძვირფასებო, მინდა გთხოვოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, გააკეთოთ უკუ კავშირი, რეზონირდება თუ არა თქვენზე ჩემი გაშლები, რადგან მოხდეს ენერგიების მიმოცვლა, არხმა იმუშავოს და შევძლო მეტი გაშლების გაკეთება თქვენთვის. რისთვისაც ყოველთვის მადლობას გიხდით წინასწარ. ვნახოთ, ვიკითხოთ, გამოვა თუ არა კავშირზე და რას მოიმოქმედებს საერთოდ. ახლა ურთიერთობაში მინდა ვთქვა, რომ გაქვთ ძალიან მტკივნეული ეტაპი. ურთიერთობა ძალიან რთულად მიმდინარეობს. თითქოს ორივემ ისე ძალიან დაიღალეთ, გსურთ ყველაფერი დაასრულოთ, გსურთ და ცდილობთ კიდევაც ყველაფრის დასასრულს და ახალ ეტაპზე გადასვლას, ურთიერთობის ახალ განვითარებას, ახლიდან ყველაფრის ახლიდან დაწყებას. რა თქმა უნდა, მე შემიძლია გითხრათ, რომ ის გამოვა კონტაქტზე, ის უკვე მზად არის ამისთვის დაგეკონტაქტოთ და მოქმედებას რაც შეეხება, მოქმედებას, რაც იყო აქამდე ძველი, ყველაფერი სრულდება ურთიერთობაში, ძალიან დიდი ცვლილებები იქნება ურთიერთობაში და ყველაფრის ახლიდან აშენებას დაიწყებთ. ასე რომ დაელოდეთ და კარგად განვითარდება მოვლენები. ის აუცილებლად გამოვა კონტაქტზე, ყველაფერს გაარკვევთ, რაც ძველი იყო დატოვებთ და დაიწყებთ ურთიერთობის ახლიდან შენებას. ასე რომ ახლა რატომღაც მომივიდა და მინდა ჩემს ორაკულს ვკითხო რჩევა თქვენთვის, ის რომ გამოვა კონტაქტზე, თქვენ რა უნდა გააკეთოთ, როგორ უნდა მოიქცეთ? ვკითხოთ ჩემს უმშვენიერეს ორაკულს. გახტევით ბედნიერებას. თქვენ თუ იგრძნობთ და გრძნობთ, რომ ეს ურთიერთობა განიჭებთ ბედნიერებას, მაშინ მიღტევით თქვენს ბედნიერებას. გისურვებთ წარმატებებს და ყოველივე კარგს..